Dres Kutaisi, Hualingis Tavisupali, Industriuli Zona Gaixsna Gaxsnis Ceremonials Infrastrukturisa da Regionuli Ganvitarebis Ministris Moadgile, Imeretis Gubernatori Kutaisis Meri, Chinetis Oficialuri Delegatsiis Khemtsvaneli da Hualing Jgupis Tsarmomadgenlebi Daiscernen. Sakartvelos Mtavrobis 2015 Tslis 10 Martis Dadgenilebit Hualingis Tavisupal Industriul Zonas Tizis Statusi 30 Tslit Ganesazgura. Sakhmtsipos Tsinashi Aghebuli Valdebulebis Tanakhmat Hualing ჯგუფი თიში $40 მილიონი ინვესტიციას განახორციელებს. Ეს იქნება ხეტრის გადამუშავება, სხვადასხვა სახის ავეჯის წარმოება, ქაღალდის წარმოება, სამშენებლო მასალების წარმოება და სხვა. Დაგეგმილია ინვესტიციების მოზიდვა მსუბუქი მრეწველობის სხვადასხვა დარგში. Თავისუფალი ინდუსტრიული ზონა გაიხსნა ქუთაისში, ეს არის მეორე თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. Და ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან Hualing ჯგუფმა გახსნა, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი არის ჩვენ ქვეყანაში და ეს ყველაფერი კარგია, რომ დაემთხვა აბრეშუმის გზის ფორუმის პრეზენტაციას, რომელიც თბილისში ხორციელდებოდა და ასობით ინვესტორი იყო ჩამოსული, მათ შორის იმ ქვეყნიდან, რომელიც არის ერთ-ერთი მზარდი ეკონომიკის მქონე და ყველა ქვეყანა თანამშრომლობს ეკონომიკურად ამ ქვეყანასთან, ჩინეთთან. Ჩვენი ქალაქისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ასეულობით მილიონის ინვესტიცია ჩაიდება, დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა, ჩვენ ქალაქს ჩვენი გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს და ის მივაწოდეთ და შემდეგ უკვე ცენტრალურმა ხელისუფლებამ მიიღო, რა თქმა უნდა, საბოლოო გადაწყვეტილება. 70%-ზე მეტი იქნება ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმებული, 2020-მდე მინიმუმ $30 მილიონი ჩაიდება, უკვე ორი ახალი ქარხნის მშენებლობაზე არის მოლაპარაკებები დაწყებული. ეს არის ერთ-ერთი მთავარი განვითარების შესაძლებლობა ჩვენი ქალაქისთვის, რადგან მრეწველობა, წარმოება, ეს არის რაც შეუცვლელი არის. ასევე მინდა რომ ძალიან კარგი ინფორმაცია გავაჟღერო, 100 მილიონი ევროს დაფინანსებაზე მიიღო გუშინ გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ, ევროპის საინვესტიციო ბანკთან და ქუთაისში საბოლოოდ უკვე არამხოლოდ წყლის პროექტი, არამედ კანალიზაციის ან წყალანირების პროექტიც დასრულდება 3 წლის განმავლობაში.